საღამშვიდობის. უცნობი მუსიკა და გადაცემის წამყვანები, ბადონი გია ხადური და მე კახა თოლორდავა, მოგესალმებით ჩვენ მაყურებელს და მსმენელს და გარკვეული სიამაყნარევი სიხარულით მოგახსენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა რიგით მეხუთე სეზონის პირველი გადაცემა იქნება. ამ ხუთი წლის განმავლობაში უცნობ მუსიკას გადაცემას მათთვის, ვისთვისაც მუსიკის სმენა უბრალო გართობას არ წარმოადგენს, საკმაო შთამბეჭდავი არქივი დაუგროვდა, ისევე როგორც გადაცემის მაყურებლის და მსმენელის ერთგული ჯგუფები და მე ეს არაერთხელ აღმინიშნავს, რომ არა ამ ადამიანების განსაკუთრებული ინტერესი მუსიკისადმი პირველ რიგში, რომ არა მათი თქვენი, ვინც ეხლა საზოგადოებრივ მაუწყებელს უყურებთ, ინტერესი ჩვენი გადაცემისადმი, მე დღეს ამ სიტყვებით თქვენთვის მომართვის საშუალება ნამდვილად არ მექნებოდა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას, ვინც ჩვენ მხარში გვიდგას. ეხლა რაც შეეხება დღევანდელ გადაცემას, როგორც ყოველი ახალი სეზონის მოახლოებისას, აი ეხლაც გიას და მე მთელი რიგი შეხვედრების ციკლი დაგჭირდა იმისთვის, რომ საბოლოოდ ჩამოყალიბებულიყავით იმის თაობაზე, თუ რა იქნებოდა პირველი გადაცემის თემა. იმ მუსიკალური მოვლენების, მუსიკოსების თუ ბენდების სია, რომლებიც რეალური კანდიდატები იყვნენ სეზონის გამხსნელ გადაცემაში, მოსახვედრად ათეულებს მოიცავდა, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ მივხვდით, რომ ცუდი არ იქნებოდა შევჩერებულიყავით ისეთ თემაზე, რომელიც ერთის მხრივ საკმაოდ ნაცნობია ფართო აუდიტორიასთვის, მაგრამ ამავე დროს გააჩნია ფარული უცნობი მუსიკისთვის მისაღები პოტენცია იმისთვის, რომ ამ ცნობადობის მიღმა არსებულ ტერიტორიებზე შეუძღვეს მაყურებელს და მსმენელს. შესაძლებელია ბევრი თქვენთაგანისთვის ჩვენ მიერ შერჩეული თემა უცნაურად მოგეჩვენოთ, მაგრამ მერწმუნეთ, ის სრულ თანხმობაშია უცნობი მუსიკის კონცეფციასთან და თუ თქვენ ამ საათნახევრის განმავლობაში ჩვენთან ერთად დარჩებით, გპირდებით, რომ ჩვენ დღევანდელ სტუმართან ერთად მაქსიმალურად შევეცდებით კიდევ უფრო გავაფართოვოთ და გავაღრმავოთ თქვენი ცოდნა და დიახ, დღეს ჩვენ სტუმარი გვეყოლება, ვისაც მე სულ რამოდენიმე წუთში წარმოგიდგენთ. მაშასე, უცნობი მუსიკის მეხუთე სეზონის პირველი გადაცემა იწყება და დღეს ჩვენ ჯაზის ბიგ ბენდების წარმოშობის, განვითარების და მისი შემდგომი მეტამორფოზების ამბებს მოგიყვებით. ახლა კი უფლება მომეცით წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმარი, წერალი ბატონი ზურა ქარუმიძე, ჩვენი მეგობარი, ჩვენი გადაცემის მეგობარი, ჩვენი მეგზური ჯაზის ქვეშეთში, როგორც წესი. ზურა, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვთანხმდი ამ ჩვენ პირველ გადაცემაში მობრძანებაზე. მოდი ესე მოვიქცეთ. მე კიდევ სულ ცოტას ვისაუბრებ, ჩვენ საუბარს მივიყვან იმ წერტილამდე, სადაც უკვე მონიშნული იქნება ყველა ის ნიშნულები, რომელიც ბიგ ბენდის და ბიგ ბენდების ერის საწყის ეტაპზე მიუთითებს და მე სიტყვას შენ გადმოგცემ. შესაძლებელია ბევრს ეგონოს, რომ ჯაში უკვე არსებული პარამეტრების გაფართოება ერთგვარი ესთეტური დარვინიზმის შედეგია. გულისხმობ თვითონ მუსიკაში ჩადებულ პოტენციას, რომელიც ბუნებრივად გადადის ერთი მდგომარეობიდან მეორეში. მაგრამ სინამდვილეში და ამაში ჯაზის ბევრი ისტორიკოსი დამეთანხმება, ეს გადასვლა არც თუ ისეთი ბუნებრივი გახლავთ, არც თუ ისეთი მარტივი. და თუ თუნდაც ზერელად გადავავლებ თვალს, რა თქმა უნდა,
ჯაზის ოქროს ხანის და მეორე უკვე big band-ის ერების ორკესტრების სტრუქტურას სრულიად საკმარისი იქნება იმისთვის, რომ დავაფიქსიროთ აი ეს განსხვავება ამ ორ მუსიკალურ მდგომარეობას შორის. პირველ რიგში ალბათ რაც ძალიან მნიშვნელოვანია აღსანიშნავად არის ის, რომ ჯაზის ოქროს ხანის მუსიკოსებისთვის ძირითადად დამახასიათებელი იყო სოლირება, ინდივიდუალური თვითგამოხატვა და არა ბენდ ლიდინგი, ანუ ორკესტრების ხელმძღვანელობა. მეორე ეს არის ის, რომ წინა თაობის მუსიკოსების ძირითადი დასაყრდენი გახლავთ იმპროვიზაცია და არავითარ შემთხვევაში ორკესტრირება. ისინი არ იყვნენ კომპოზიციების არანჟირების ავტორები, ისინი არ იყვნენ თვითონ კომპოზიტორები და მესამე რა ძალიან ალბათ მნიშვნელოვანია, ეს არის ის, რომ რაც უნდა ვთქვა, რომ ადრეულ ფორმაში ეს იყო ფორმებში, ეს იყო გადაძახილი ინდივიდუალურ ინსტრუმენტებს შორის და არა თვითონ უკვე ინსტრუმენტულ სექციებს შორის. როგორც ხედავთ, ეს განსხვავება საკმაოდ თვალშისაცემია და მე სრულიად ვეთანხმები ჯაზის ერთ-ერთ ისტორიკოს ტედ ჯიოიას, რომელიც ამბობს, რომ ეს გადასვლა იყო არა ევოლუციური, არამედ რევოლუციური, რომელიც განაპირობა პირველ რიგში ისტორიულმა კონტექსტმა, ამ ისტორიულ კონტექსში გაჩენილმა გემოვნების გადაადგილებამ ერთი ობიექტიდან მეორეზე და რა თქმა უნდა კომერციულმა მოსაზრებამ. ყველაფერთან ერთად ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია იმის აღნიშნვაც, რომ ის მუსიკოსებიც კი, რომლებიც ჯაზის ოქროს ხანიდან მოგვიანებით გადაინაცვლეს big band-ების ერაში, მე გულისხმობ ლუი არმსტრონგს, ერლ ჰაინს, ბიგ სპეიდერბეგს, თუნდაც ისინიც ამ კონტექსტში დარჩნენ უკვე უფრო იმპროვიზატორებად და არა მაგალითად არანჟირების ავტორებად, არა კომპოზიტორებად და შესაბამისად ჯაზ დაჭირდა უკვე სრულიად ახალი ტვინები, ახალი მიდგომა მუსიკისადმი, ისეთი ადამიანები, ისეთი მუსიკოსები, როგორებიც იყვნენ დიუკ ელინგტონი, როგორებიც იყვნენ თუნდაც ბენი გუდმანი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, არტ კიპერი და ასე შემდეგ, რომლებმაც უკვე სრულიად სხვა განზომილება მისცეს და ნუ გაიკვირვებთ ახლა რასაც ვიტყვი, საცეკვაო მუსიკას და საერთოდ საცეკვაო კონტექსტს და აქ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მთავარი ელემენტი. თვალს თუ გადავავლებთ ადრეული, აი ერთგვარ მოსამზადებელ პერიოდს მე ასე ვიტყოდი, ოქროს ხანიდან, ჯაზის ოქროს ხანიდან big band-ების ერაში გარდამავალ პერიოდს, მაშინ ალბათ აღსანიშნავი იქნება პირველ რიგში ფრედი კებარდი, რომელიც ჯერ კიდე 1915 წელს ჩავიდა ნიუ-იორკში და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ლოკაცია ეს გახლავთ ნიუ-იორკი, მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა ქალაქებიც იქადნიან, რომ big band-ების მდგომარეობა ამა თუ იმ ქალაქში გაჩნდა, ნიუ-იორკი მაინც იყო ის ადგილი, სადაც ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ big band-ების ერა დაიწყო. რომ არა ფრედი კებარდი და მისი original Dixieland Jazz Band, რომელმაც 2015 წელს საოცარი ფურორი მოახდინა ნიუ-იორკში და შესაბამისად უკვე გზა გაუკვალა სხვა ამ სახის ბენდებს, მაშინ შესაძლებელია ითქვას, რომ უკვე ჯაზ ის სახე არ ექნებოდა ყოველ შემთხვევაში ნიუ-იორკში. და აქვე ნიუ-იორკშივე, აი ამ პერიოდშივე, ჯაზმა უკვე გამოავლინა თავისი ესეთი, მე ვიტყოდი, ტაცებლური უნარები, რომ შეესწორცებინა და თავის თავში შემოეყვანა სხვადასხვა მუსიკალური ჟანრები. მაგრამ ისე, რომ ძალიან თვითყოფად ელემენტად დარჩენილიყო. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გვარი, რომელიც მნიშვნელოვანია თვითონ ჯაზის ისტორიისთვის, ეს გახლავთ ჯეიმს რიის იუროპი, რომელმაც კიდევ უფრო ადრე, ჯერ კიდე 1912 წელს ჩაიყვანა თავისი აფროამერიკული ბენდი ნიუ-იორკში. მავანი და მავანი ამბობდნენ, რომ ეს იქნებოდა და ეს ციტატაა: შავკანიანთა რასის 50 წლით უკან და გადაგდება, უკან დაწება, მაგრამ ისინი შეცდნენ, ეს იყო ძალიან დიდი წარმატება, რის შემდეგაც იუროპმა უკვე 2013-ში და 14-ში კიდევ ჩამოიყვანა თავისი ბენდები, მაგრამ ამჯერ თავისი ორკესტრები და ამ ორკესტრებს უკვე ჰქონდათ ჯაზის big band-ებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტები. პირველი ეს იყო საცეკვაო ელემენტი და მეორე ეს იყო ჩასაბერი ინსტრუმენტების მთელი არმია.
და ამ კონტექსტში ის უკვე ნიუ-იორკში გამოდიოდა უკვე მოცეკვავეებთან ერთად, აირინ და ვერნონ კასელებთან ერთად, რომლებმაც სწორედ იუროპთან ერთად შეაგდეს ნიუ-იორკულ სივრცეში საცეკვაო სენსაცია ფოქსტროტი. არავითარ შემთხვევაში ალბათ არ ითქმის ის, რომ იუროპის ორკესტრები უკვე ჩამოყალიბებული ბიგ ბენდები იყო, მაგრამ ჯაზ კრიტიკოსების დიდი ნაწილი მაინც მიაჩნია, რომ ეს იყო სწორედ აი ეს საწყისი ფორმა, რაზეც უკვე დადგა და დაშენდა უკვე აი ეს ბიგ ბენდების ერა. თუ ვთქვათ მაგალითად იუროპი იყო ძალიან კარგი ბარომეტრი იმისა, რომ გაგვერკვია თუ რა დოზით შეიჭრა სინკოპირება საცეკვაო მუსიკაში, მაშინ იმასაც ისიც უნდა ვთქვა, თუ რა რომ ძირითადად ნიუ-იორკში ამ დროს საცეკვაო დარბაზებში ცეკვავდნენ ძირითადად ევროპიდან შემოსულ ცეკვებს. ესენი იყო ვალსი, ესენი ეს იყო კადრილი, ეს იყო პოლკა, ეს იყო სხვა სახეობის ცეკვები, რამოდენიმე ეგრეთ წოდებული კროსოვერი ცეკვით, როგორიც იყო მაგალითად ჯიქსი, მაგრამ ეს ცეკვები იმდენად პოპულარული გახდა, რომ დაახლოებით სადღაც 1914 წელს ვატიკანმა, თუ გახსოვთ, საჯაროდ დაგმო ახალი საცეკვაო სენსაცია, ეს გახდათ თერკი თროთი და ეს გახდათ ტანგო. რატომ არის ამის ხსენება მნიშვნელოვანი? პირველ რიგში ალბათ იმიტომ, რომ საცეკვაო დარბაზები იყო ერთადერთი ადგილი და ამ პერიოდისთვის უკვე აი ესეთ ადგილებში, თეატრებში, მე ვოდევილებს გულისხმობ, საცეკვაო დარბაზებში, რესტორნებში, კაბარეებში, ყველგან სადაც ცოცხალი მუსიკა იკრებოდა, უკვე საკმაოდ დოზით იყო შესული სინკოპირებული ფორმები, ზოგადად ჯაზური ფორმები და მნიშვნელოვანი ის არის, რომ სწორედ ამ საცეკვაო დარბაზებში ხდებოდა შავკანიან ამერიკელთა და თეთრკანიან ამერიკელთა ერთგვარი შერწმა, რაც ჩვენ უკვე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. მე მგონი, აი ეს არის ისი თქმაც მინდოდა და ჩვენ ახლა მივედით ალბათ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ეტაპამდე ბიგ ბენდების ისტორიაში, მართლაც უკვე ბიგ ბენდების საწყის ეტაპთან. მე გულისხმობ ფლეტჩერ ჰენდერსონს, მე გულისხმობ დონ რედმანს და მე მინდა სიტყვა შენ გამოგცე. მადლობ, მიგოცავთ ახალი სეზონის. დიდი მადლობა. ხო, რუსა საუბარია კლასიკურ ბიგ ბენდზე, ჯაზურ ბიგ ბენდზე. ახსენებენ ორკაც, ფლეტჩერ ჰენდერსონს და დონ რედმანს, ორ კაიკაც, ვინც მოიფიქრა ამ კლასიკური ბიგ ბენდის სტრუქტურა, ვინც შექმნა ამ კლასიკური ბიგ ბენდის სტრუქტურა და ვისაც ყავდა ეს კლასიკური ბიგ ბენდი. ეს ხდება 1920-იანი წლების ბოლოს. მაშინ მდგომარეობს ეს სტრუქტურა ძალიან მარტივად, თუ თქვათ. პირველი ესაა რიტმ სექცია, რომელსაც შეადგენს დასარტყამები, დრამი, შეიძლება და მეორე ამას პერკუსიას ემატება, კონტრაბასი, ფორტეპიანო და გიტარა. ესენი იძლევიან ნაწარმოების რიტმულ და ჰარმონიულ საფუძველს და მიხავთ ეს ყველაფერი იმ ნაწარმოებს, რომელსაც ასრულებს ბიგ ბენდი. ამას ეფყარება, რიტმ სექციას ემყარება ორი სექცია, ძალკე, ჩასაბერების ორი სექცია. ერთი ეს არის საყვირების და ტრომბონების სექცია და მეორე არის საქსოფონების და კლარნეტების სექცია. ეს სექციები ერთმანეთში გადაძახილით მუშაობენ, ანუ რესპონსორული მუსიკა მიდის, ერთ ფრაზას ამბობს ერთი სექცია, მეორე პასუხობს. და აქ ჩანს ჯაზის აფრიკული ფესვები, იმიტომ ეს რესპონსორული სიმღერა და გადაძახილი სიმღერა. ეს მოდის იქიდან, როდესაც აფრიკელები მუშაობდნენ ყანასა, გურულების არის, ხო, სიტყვა გურული ნადიც ემყარება ამ რესპონსორულ სიმღერებს გადაძახილს. ხო და აი ეს აფრიკული რესპონსორული შრომის სიმღერიდან წამოსული ელემენტი თავს იჩენს უკვე ჯაზში, აი ბიგ ბენდის აი ამ სტრუქტურაში. Clarinet go? Did he go or did he go? It looked like he tried to break up the show. Yeah, man, yeah. And did you hear that trombone swing? Man, he really played that thing. Guess we'll have to make him the king. Yeah, man, yeah. Hey, do you know that you really played that thing? You showed us something new.
Looks like you won the crown, so we'll have to give it to you. Wait there just a minute, Don. Let me blow one on this horn. Say, boy, shall we put him on? Yeah, man, yeah. Ორი სექციის, ანუ საყვირ ტრომბონების და კლარნეტ საქსოფონების სექციის აი ამ ურთიერთობაში იკვეცება სივრცეები, თავისუფალი სივრცეები, რომელიც უნდა დაიკავოს უკვე სოლისტმა, რომელიც გამოდის და ახდენს იმპროვიზაციას იმ თემაზე, რომელსაც ასრულებს ბიგ-ბენდი. ეს სოლისტი შეიძლება მარტო გამოვიდეს, შეიძლება თანმიმდევრობა წავიდეს სოლისტებზე, შეიძლება ორი ან სამი ერთად გამოვიდნენ, ერთად დაუკრნენ და ასე. აი ეს არის კლასიკური ბიგ-ბენდი. ეს სტრუქტურა ჩამოყალიბდა, როგორც მოგახსენეთ, აი ფლეტჩერ ჰენდერსონის და დონ რედმანის მიერ. Ფლეტჩერ ჰენდერსონი განათლებით მათემატიკოსი იყო სხვა შორის, მაგრამ იმ დროს შავკანიან კაც არსეთი უნივერსიტეტი და კათედრა არ მიიღებდა პროფესორად და მან გადაწყვიტა თავისი მათემატიკური, ანუ სისტემის ორგანიზების უნარები სწორედ ამ ბიგ-ბენდის სტრუქტურაში განეხორციელებინა. აი ესე დაიწყო კლასიკური ბიგ-ბენდი და დანარჩენი უკვე მოდის შემდეგ მეტამორფოზები, როგორც აღნიშნეთ. ეს არის ეს ემთხვევა მშრალი კანონის დასასრულს, როდესაც ჯაზი გამოდის იმ ჯურღმულებიდან, სადაც იმალებოდა მშრალი კანონის დროს, აი პატარა კლუბებში, ადგილებში, როდესაც ერქვა სპიკიზი, სადაც არალეგალურად იყიდებოდა ალკოჰოლი და სრულდებოდა ჯაზი პატარა ანსამბლების მიერ, ჩვენსანიშნავი ჯაზი, ზიდი 20-იანი წლების დიდებული ჯაზი, რომელსაც სოლისტების ჯაზი ქვია და მართლა სოლისტებზე იყო. ხო, რა თქმა უნდა. იყო შედა სოლისტები და შესანიშნავი სოლისტების ეპოქა იყო. ამ დროს ესე გამოდის ამ ჯურუმოლებიდან, გადის საცეკვაო დარბაზებში ერთის ხრივ და გაცილებით უფრო ფართო აუდიტორია აქვს და კიდე უფრო ფართო აუდიტორიას იპოულობს ჯაზი, იმიტომ რომ ამ დროს ამერიკა იფარება რადიოქსელით და პირდაპირ live ტრანსლაციები გადიოდა ამერიკის რადიოთი ამა თუ იმ ადგილიდან, სადაც ესა თუ ის ბიგ-ბენდი უკრავდა. აი ეს არის ბიგ-ბენდების დასაწყისი. სავარაუდოდ ამ პერიოდისთვის უკვე ამერიკის ტერიტორიაზე, ამერიკის შეერთებული შტატების ტერიტორიაზე და ვიდრე მეორე მსოფლიო ომის დასრულებამდე
8-ამდე big band-ი, მოქმედი big band-ი არსებობდა, რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, თუ როგორი პოპულარობით სარგებლობდნენ big band-ები იმ პერიოდში. ძალიან კარგი იქნება თუ ჩვენ ამაზე ვილაპარაკებთ, კერძოდ კი რა იყო ეს მუსიკალური ელემენტები, რაც Fletcher Henderson-მა და Don Redman-მა შეიძლება ასე ითქვას, რაღაცნაირად ჩამოაყენეს ჯაში. Ну, big band-ების გამოჩენა ემთხვევა ჯაზის განვითარების ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ეტაპს, რომელსაც ქვია swing-ი. სვინგური ეტაპი, ანუ სვინგური მუსიკა, სწორედ ის მუსიკა, რომელსაც ასრულებენ big band-ები. Swing-ის ელემენტები ჯერ კიდე Louis Armstrong-მა მონიშნა თავისი რიტმული თამაშებით და ასე შემდეგ, მაგრამ სულფასოვანი გააზრება და განხორციელება და მატერიალიზაცია swing-ისა მოხდა სწორედ big band-ების მიერ. თუმცა ერთი რაღაც უნდა აღვნიშნოთ, რომ აი ის синоними big band-ის და swing-ის ეს თლათმასი არ არის, იმიტომ რომ რაღაც მომენტში ამ big band-ების გამოჩენა ცოტა წინ უძღოდა იმას, რასაც შემდგომში swing-ის სახელით იქნა ცნობილი. საერთოდ ასეთი მოსაზრებაც არსებობს, რაც არ არის ჩემი საზრით რაღაც ყოველთან შორს, რომ swing-ის თვითონ ამ ტერმინის გამოჩენის აუცილებლობა დადგა მაშინ, როდესაც თეთრკანიანი ფიზიკა დაკომპლექტებული ძალიან ბევრი big band-ი შეიქმნა, რომელთაც არ უნდათ საკუთარი თავის იდენტიფიკაცია, უბრალოდ მათ შეიძლება უნდათ, მაგრამ ეს უკვე კომერციული სტრუქტურები იყო, იდენტიფიკაცია უნდათ ისეთ სიტყვასთან, როგორც იყო ჯაზი. და მეტი არაფერი. ხო, უცნაურია. ძალიან ბევრისთვის ეხლა დღევანდელიდან თუ გადავხედოთ, სინონიმიას რაც შეეხება, swing-ი და ჯაზი სინონიმია. ძალიან ბევრისთვის და აი ეპოქაზე, როდესაც თეთრებსა და შავკანიანებს შორის იყო გარკვეული ქისმობა, პირიქით იყო მართლა ბიზანტიური გამიჯნა ამისი და მეტიც იყო გამიჯნა ორი სიტყვისა ისეთი მუსიკოსების მიერ, ვისაც არ უნდოდა რომ ასოცირებულიყო საცეკვაო მუსიკასთან და swing-თან. მაგალითად Duke Ellington-ი ხშირად იმეორებდა: მე swing-ს არ უკრავ. ნუკი შემდგომ ეტაპზე, როდესაც მართლა ძართულ მუსიკას გვინდა და მე swing-ს არ უკრავ, მე უკრავ jazz. და აქ პირიქით ესე იგი ამდო ამ შავკანიანის პერსპექტივიდან ის ხო ეს რაღაცნაირად. ნუ ეს ცოტა უკვე მოგვიანებით ხო ეს მოგვიანებით პერიოდია 40-იან წლებში ამბობდა რომ მე swing-ს არ უკრავ, მე უკრავ jazz. მე კიდე სულ ერთი წუთით დავბრუნდები ისე უკან, მე მიმაჩნია რომ ამაზე ყოველ შემთხვევაში სამის ხსენება საკმაოდ მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს ჩვენი გადაცემისთვის ადრეულ პერიოდში და ეს სწორედ მეტყველებს იმაზე რომ რაღაცა მოდელები რა მოდელების მეშვეობითაც და რომელზე დაყნობით ერთი მუსიკალური მდგომარეობა მეორე კულტურასთან შეხების შედეგად მორფირდება და გადადის სხვა მდგომარეობაში. ამის ჯაში, ამის კარგი მაგალითი არის სწორედ აი ეს ეტაპი, სწორედ ის პერიოდი ესპანო-ამერიკული ომის შემდეგ, როდესაც შავკანიერებმა დაიწყეს იდეოფონური ინსტრუმენტების ჩამოწერილი სასულე ინსტრუმენტების შესყიდვა სამხედროებისგან, მაგრამ საინტერესო რა არის, რომ ისინი თავისი მუსიკალური როგორიც არ უნდა ყოფილიყო ეს კულტურას ხვდებოდნენ ამ ახალ ინსტრუმენტს და ძალიან ხშირ შემთხვევაში მათ მასწავლებლები არ ყავდათ. აქედან გამომდინარე ისინი იმ მუსიკას, რომელიც სხვა ტერიტორიიდან იყო შემოსული, თქვათ მაგალითად იგივე რაღაცა ევროპული მდგომარეობაში არსებულ მუსიკას უკრავდნენ ან მარშებსან, უკრავდნენ იმ შეგრძნებით, რა შეგრძნებაც მათ მიანიჭა იმ მუსიკამ, რომელსაც თან დაატარებდნენ. ზუსტად ანალოგიური შემთხვევა არის ეთიოპური ჯაზი, როდესაც 19 საუკუნის ბოლოს ნიკოლოს მეორეს სამეფო კარიდან სასული ორკესტრები გაუგზავნეს იმპერატორ მენელიქს და იქ ამ დროისთვის არსებობდა მხოლოდ აზმარების კულტურა და ვინაიდან სხვა ვერავინ ვერ დაუკრავდა ამ ინსტრუმენტებზე თუ არა ის მუსიკოსები, რომელიც თავისი ტერიტორიის მუსიკის მფლობელები იყვნენ, მაშინ ისინი იყვნენ აზმარები, რომლებმაც პირველად აიღეს ხელში ეს სასული ორკესტრები, სასული ინსტრუმენტები და სწორედ აი აქედან ესეთი უცნაური, ესეთი ეთიოპური შეფერილობა იმისა, რასაც დღესდღეობით ეთიოპური ჯაზი ქვია. ჩვენ ჯაზში თითქმის ანალოგიური მაგალითი გვაქვს. ხო, ეს არის ფაქტიურად ჯაზის საწყისი მომენტი, რომელიც შენ ახსენე ხახა, ამერიკა ესპანეთის ომის დასასრული 1898 წელია, ჯერ ჯაზი არც კი არის ბოლომ ჩამოყალიბებული, როდესაც სასულე ინსტრუმენტები, ჩასაბერ ინსტრუმენტები ხელმისაწვდომი ხდება შავკანიანი მოსახლეობის, რომელიც თავისით იწყებენ მათ ათვისებას. კი, ზოგიერთებს ყავდათ, ვთქვათ მასალები, მაგრამ მაინც თავისით იწყებენ მათ ათვისებას და ამ ინსტრუმენტზე ასრულებენ რას? სინკოპირებულ ბლუზურ მელოდიას. აი ეს არის ჯაზი უკვე. ყველა პირველ.
სვინგი გადაღებული ტერმინი, მე არ ვარ დარწმუნებული, რომ ყოველას შეუძლია არტიკულირება იმისა, თუ რა არის სვინგი, მაგრამ მე შენ ციგნში ჯაზის ცხოვრება გადავაწყდი სვინგის აღწერის მცდელობას, რომელიც მე მინდა რომ გთხოვო, რომ წაიკითხო, იმიტომ რომ ასე უფრო გავერკვევით იმ მდგომარეობაში, თუ რა არის ბიგ, რატომ იყო მნიშვნელოვანი ბიგბენდის ერა და რას წარმოადგენს ზოგადად სვინგის ფენომენი. ინგლისური სიტყვა swing ნიშნავს ქანაობას, ლივლივს. ეს რიტმი უფრო ლაღი და მოქნილია, ვიდრე ადრინდელი ნიუ-ორლეანური ჯაზის რიტმიკა, რომელიც უფრო კაფეო აქცენტირებას ემყარებოდა თანაზომად რიტმულ ფიგურებს. swing-ში ეს თანაზომადობა მოიღო, ასიმეტრიული და უფრო მკვირცხლი გახდა. ავიღოთ წვრილი ნოტი, ვთქვათ, 2/8 ან 2/16. swing-ის შემთხვევაში, მაგრამ პირველი გახანძლებულია, ხოლო მეორე შემოკლებული. თუმცა რიტმული აქცენტი სწორედაც რომ ამ შემოკლებულ ნოტზე კეთდება. მართალია, აქცენტების განაწილება სვინგის შემთხვევაში სინკოპას არ გავს, როგორც რეგტაიმში თქვა. აქცენტი ტაქტის სუსტ ნაწილზე მოდის. მაგრამ გერათა არათანაზომადი სიგრძის გამო ამგვარი სინკოპირება ბევრად უფრო მეტ სისხარტეს და დინამიკას იძლევა. გარდა ამისა, კლასიკური ევროპული მუსიკაც და ნიუ-ორლეანური ჯაზიც ლოგიკურად გამართული და დასრულებული ფრაზებისგან შედგებოდა და ცალკეული ფრაზა იწყებოდა 4/4-იანი ტაქტის პირველ საფეხურზე. ხოლო ეს სვინგის მიმდემართა ფრაზები კი ტაქტის მესამე საფეხურიდან იწყება, ან სულაც მე-4-დან. ასეთი ფრაზები ერთგვარი დაუსრულებლობით ხასიათდება. ამ პირიქით ლოგიკურ რიტმულ ზღვარს სცილდება. მოკლედ, კლასიკური სტრუქტურის საფუძვლები ერთობ შეირყა სვინგში. უცხოთმა რიტმულმა შეკანებებმა და ლივლივმა მოარღვია ზღვარი ტაქტებს შორის, მოარღვია რიტმული სიმეტრია. სვინგის გაგებას თავისებური ალვო, გუმანი და მუღამი უნდა. სიტყვების ამის გადმოცემა ვაერომის ძნელია და საამიდოდ არც შესაბამისი რაიმე ნოტაცია არსებობს. როდესაც რომელიმე ჯაზმენი თავის კომპოზიციას ნოტებად იწერს და პირველივე ხაზის თავზე რიტმს მიანიშნებს, თქვათ 4/4-ს, იქვე მიუწერს სვინგი. გასვინგე. ეგ არის ძე. ხო, გასვინგე. კი, ხო, ეგ გასვინგე. საინტერესოა, ახლა გამახსენდა ერთი რამე, რომ ეს შეკითხვა დაუსვეს ყველა აი იმ პერიოდის ყველა გამოჩენილ მუსიკოს და ბენდ ლიდერს, ბენი გუდმანს, ლუი არმსტრონგს, ელა ფიჯერალდს, ჯონ ჰამონდს, რომელიც იმპრესარიო და არც ერთის პასუხი ერთმანეთს არ ემთხვევა. არათუ არ ემთხვევა, აბსოლუტურად ერთმანეთისგან ერთმანეთთან არანაირი კონტექსტი არ აქვს ამ პასუხებს. საერთოდ რა, სულ სხვა რამეს ამბობს გლენ მილერი, ერთადერთი რაც მაგალითად ბენი გუდმანი, რომელიც სვინგის მეფე იყო, რაღაც საინტერესო პასუხს ეცრო, სვინგი ეს არის, როდესაც შეგაქვს ილუზია, რომ ტემპი იზრდება, მაგრამ სინამდვილეში ტემპი რჩება, მეტი ვერაფერი პასუხი ვერ გასვა. აი ესეთი რაღაც საინტერესო განმარტებია და სხვათა შორის ეს განმარტება ზუსტად ის არის, რაც შეკითხვის სახეთო და აი ეს არის სხვაობა აი ბიგ ბენდებს შორის, დიდ ორკესტრებს შორის, რომელიც იყო სვინგამდე და რომელიც იყო 30-იან წლებამდე და რომელიც წამოვიდა შემდგომში. აი სვინგის ელემენტი. თუმცა ჩვენ ვილაპარაკეთ ეს იდენტიფიკაციაზე სვინგის და ბიგ ბენდის, მაგრამ სხვათაშორის პარალელურად მაინც არსებობდა იმ პერიოდში ბიგ ბენდები, რომლებიც ამ დიგზილენდის ტრადიციას მოძრავდნენ და რომელსაც რაღაც ეს უცნაური სახელი ჰქვა, სუით მიუზიკ, რომელიც აი ზუსტად უმთავრესად იყო აქცენტირებული სწორედ ამ კომერციულ კონტექსში და ფაქტურად როგორც ითვლება, რომ სწორედ მათ გაუხდეს აი ამ საცეკვავო იპოსტას, აი ამ ბიგ ბენდებისა გზა. პოლ ვაიტმენის ორკესტრი, უცნობილესი ორკესტრი, რომლის შესახებაც გრიგოლ რობაქიძესაც კი უწერია თავის პალესტრაში. იყო უზარმაზარი, ასე ვთქვათ, ზარმონახნი მუსიკალური ინსტრუმენტებით. რა თქმა უნდა, ძალიან მეორე მათ შორის ბიგ ბენდებმა. სადაც იქ სიმებიანებიც იყო და ისინი უკრავდნენ ესეც სიმფო ჯაზს, რასაც შემდეგ დაერქვა, ანუ სიმფონიური კლასიკიდან იღებდნენ კომპოზიციებს და ასრულებდნენ თავიანთი მანერით. ამიტომ ჩაიკოვსკის სიმფონიური 1812 წელი შესრულებული აქვს ეგეთი რაღაცები. ეს არის ყო რა თქმა უნდა ბიგ ბენდის გაგებით, რომელიც ყალიბდება უკვე სვინგთან ურთიერთობაში.
მოდი ხა გადავიდეთ იმ მუსიკოსებზე, ორი შემთხვევისაც მე გთავაზობ, რომ ამოირჩიო რამოდენიმე მნიშვნელოვანი მუსიკოსი, ვისაც დავეყნობით და წინ წავიყვან ჩვენ საუბარს და აქვე მინდა აღნიშნო, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დღეს big band-ების ერაზე ვსაუბრობთ, ჩვენ როგორც თუ ამჩნევთ, გაურბივართ ძალიან ცნობილი გვარების დასახელებას და საერთოდ დღევანდელი გადაცემა არავითარ შემთხვევაში არ არის კონკრეტულ მუსიკოსებზე ან მუსიკოსების ჯგუფებზე. ჩვენ გვინდოდა რომ მოგვეყოლა ისტორია მისი საწყისი ეტაპიდან, ვიდრე ეგრეთ წოდებულ ჩასვენებამდე, ვინაიდან ეს ჩასვენებაც საკმაოდ ილუზორული რამ არის პირადად ჩემთვის ყოველი შემთხვევისთვის. ამიტომ ვის გამოყოფდი? მე მესმის, ეს საკმაოდ ძალიან რთული შეკითხვა შეიძლება იყოს, მაგრამ არის რამოდენიმე სახელი, რომელსაც ჩვენ შეგვიძლია რომ დავერყნოთ და აი სწორედ მათი მეშვეობით განსაზღვროთ თუ როგორ განვითარდა შემდგომ ეს მუსიკა. ხო, ნუ პირველი სახელები, ესე იგი პირველი შემქმნელები ამ big band-ებისა, ამათში მე ვასახელებ, როგორც ამ წიგნში მიწერი, იყო ერთი ჰერცოგი და რამდენიმე მეფე. ჰერცოგი ეს იყო დიუკ ელინგტონი თავისი big band-ით. და ეს მეფეები, ეგრეთ წოდებული სვინგის მეფეებად წოდებული ხალხი, მათი სახელები ყველა ჩვენი სვენელის აღყვებზე ცნობილია, ვინ არიან ბენი გუდმენ, კაუნტ ბეისი, არტი შო, ჩიკ ვებ. ეხლა აქ რა ხდება? სვინგამდე დაიწყო. ხო, რა თქმა უნდა. ყველა სვინგამდე დაწყებული, ყველა სვინგამდე 50-იან წლებში ისინი უკვე სტუფასოვანი მუსიკოსები ხდებიან. რა საინტერესოა რომ big band-ი ძირთად ხა ფლეჩერ ჰენდერსონის და რედ მაის ეგე ნიუ-იორკელები იყვნენ და ნიუ-იორკში ჩამოყალიბდა, მაგრამ იყო მეორე ადგილი ამერიკაში, რომელსაც ასევე დიდი წვლილი მიუძღვის big band-ის ჩამოყალიბებაში და მას თავისებური რაღაც უნიკალური თვისებები ჰქონდა. ეს არის Kansas City, Kansas ქალაქი, რომელიც მშრალი კანონის აი დიდი დეპრესიის მდგომარეობაში სულაც არ იმყოფებოდა დეპრესიულ მდგომარეობაში, გამდინარე იმ პოლიტიკიდან, რომელსაც ადგილობრივი ხელისუფლება ატარებდა, მათი გუბერნატორი დემოკრატიული პარტიიდან, რომელმაც არ მოუჭირა მაინც და მაინც ჭანჭიკებს და მეტი თავისუფლება მისცა იქაურ მცხოვრებლებს, კანზას სიტის მცხოვრებლებს, ამ თვალსაზრისით, ესე იგი არ იძალებოდა მაინც და მაინც ისე ალკოჰოლი, თვალს ხუჭავდნენ ყოველ შემთხვევაში იმაზე და მუსიკოსებს ჰქონდა სრული თავისუფლება. აი ყალიბდება კანზას ქალაქური big band-ი, რომელსაც მე ჩვენ წიგში ასე ვეძახი, რომელიც იგივე სტრუქტურას ემყარება, რომელსაც დონ რედმანის და ფლეჩერ ჰენდერსონის ეს პირველადი სტრუქტურა, ოღონდაც აქ უფრო ძაფრი რიტმიკა იყო, უფრო ცხარე, ცოცხალი და ცეცხლოვანი რიტმი მიდიოდა, უფრო მეტი იყო ბლუზური ინტონაციები და უფრო მეტი ადგილი ეთმობოდა სოლისტებს. აი კაუნტ ბეისის big band-ი, სწორედ ერთ-ერთი პირველი ნიმუში იყო ამ კანზას ქალაქური big band-ისა. მაგალითად
ასეთი სტრუქტურის ლაბელი აღჭება, რომ ის რაც ჩვენ მივიღეთ 30-იან წლებში, ანუ ეს იგივე სუინგი გინდა ჩავთვალოთ, იგივე საცეკვა მუსიკა, აი ბალრუმების მუსიკა, რომელიც არის უკვე საკმაოდ რთული, ეხლა რა თქმა უნდა, სულ სხვა გამოწვევების წინაშე იდგა უკვე ის ბიგ ბენდი, რომელიც უკსასტრულდა იმასთან შედარებით, ვიდრე იყო 20-იან წლებში. ბენდი ხო, ერთი სანოტო პრაქტიკა უფრო წარმოუდგენელი იყო სხვანაირად და ეს კიდე სხვადასხვა წარმოუდგენელი იყო, ჩვენ ახლა ვახსენეთ თუ როგორ შეიქმნა თავიდან ჯაზი, მაგრამ არ დაგვავიწყდეს რომ საწყის ეტაპშიც კი აი თავიანთი ამ რაღაც განსწავლულობით ახლა მოგეს თეთრკანიანი მუსიკოსები ცოტა სხვანაირად აზროვნებენ, ეს დღემდე ესია, ვიდრე შავკანიანი მუსიკოსები და აი აქ მაინც მოხდა რაღაც ესეთი კონტაქტი, აი ეს აკუსტიკური შეგრძნება რაც აქვს აფროამერიკელებს და რაც აქვს თეთრკანიანებს, მე მაგალითად ესეთი მოსაზრება მიჩნდება, რომ სწორედ ამ მიმართულებით განვითარდა ჯაზი და ესეთი რაღაც სახე მიიღო, ეს თანაბარ დონეზეა დამოკიდებული იმაზე, რომ ამერიკა იყო დიდი დეპრესიის პროცესში და გამოდიოდა აქედან და ხალხი იყო აბსოლუტურად ეიფორიულ მდგომარეობაში და მეორე მომენტი ის, რომ აი ეს სინთეზი, ეს შეჯიბრის მომენტი, ანუ რომელი მუსიკალური აზროვნება და სოფ შეიძლება არის უფრო მნიშვნელოვანი ამ კვიდიუმში თეთრკანიანების, იგივე ბენი გუდმანი იქნება თუ გლენ მილერი და მეორე თუ შავკანები, სადაც იყო Count Basie, რომელიც ეს ძალიან სწორი შეეშნა, სხვადასხვის Count Basie ცოტა განსხვავდება, იმიტომ რომ ძალიან დიდი როლი ანიჭება მის მუსიკაში, ის რაც შემდგომში ხდება მნიშვნელოვანი მუსიკაში, ეს რიფები, რომელიც რადგან იმპროვიზაციის დროსაც მეორდება, ახლა უბრალოდ ეს თვალსაცემი აშკარად, ხო? და აი ეს შეჯიბრის მომენტი თუ ვისი ესე იგი მუსიკალური შეგრძნება არის უფრო ფასეული თეთრკანიანის შავკანების დედა შეუწყო ხელი აი ამ პროცესებში, მაგრამ და სხვადასხვა ერთ რაღაცას დავამატებდი, რომ აი ამის შემდგომ პერიოდში, ანუ პოსტ სვინგის პერიოდში, მე მგონი არარდო სარყოფილა ესეთი მდგომარეობა ყოველ შემთხვევაში ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომ აი ერთნაირი წონოსანი ყოფილიყო მასობრივად შავკანიანი შემსრულებლები ჯაზის და თეთრკანიანები, ანუ უმთავრესად დომინირებდნენ უკვე სწორედ სვინგის შემდეგ აი აფროამერიკელი მუსიკოსები. ხო, გააჩნია რა ეტაპზე ვლაპარაკოთ, ბიბოპის შემთხვევაში ეს იყვნენ შავკანიანი მუსიკოსები უმეტესწილად, იყვნენ თეთრკანიანები, რა თქმა უნდა, მაგრამ cool jazz-ის ეპოქაში მაგალითად წამოვიდა თეთრკანიანი. ხო, სხვადასხვა big band-ებმა სვინგის ეპოქაში შემოიტანა ახალი პროფესია მუსიკალური, რომელიც ადრე იყო, მაგრამ ასე დიდი ფუნქცია არ ეწეს, არის არანჟირების ოსტატი, ეს პროფესია, რომელიც ფუნქცია მანამდე იყო ნაკლები, ფაქტურად არც იყო. აი დონ რედმანი იყო ერთ-ერთი პირველი სპეციალისტი არანჟირების, რომელიც გამიჯნული ხდება კომპოზიტორის ფუნქცია და არანჟირების ფუნქცია. ეს რა შესაძლებელია? სადაც უკვე ენიჭება ალბათ მნიშვნელობა სწორედ ამ მუსიკალურ განსაულობას და იმ ევროპულ მუსიკალურ ცოდნას. რა თქმა უნდა, და კიდევ ერთხელ მეორებ, სვინგის შემდეგ cool jazz-ში წამოიწია ისევ და ისევ არანჟირების ოსტატის საქმე, იმიტომ რომ ბიბოპი მაინც დაუბრუნდა აი ამ ტიპის სოლირებას, თუმცა გაცილებით უფრო რთულ მუსიკალურ დონეზე, რომელიც იყო 20-იან წლებში. და მაინც ჩვენ ახლა ოდნავ წინ უსწრებთ მოვლენებს, მე მინდა ისევ დაუბრუნდე Duke Ellington-თან, Count Basie-თან, Benny Goodman-თან. მე მინდა რომ ჩვენ ვისაუბროთ, უფრო სწორად გთხოვო, რომ ძალიან მოკლედ შეეცადო, რომ დაახასიათო შენი შეგრძნება იმ მუსიკისადმი, აი ამ სამი მნიშვნელოვანი მუსიკოსის, რომ რაღაცნაირად მოვახერხოთ, რომ განვაცალკევოთ და დავანახოთ ჩვენ მსმენელს და მაყურებელს, თუ რა საკეთებდა თითოეული მათგანი, რა წვლილი ჰქონდათ მათ, როგორ ცვლიდნენ ისინი ამ იდიომს. მე მგონი ეს ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ოქროს ხანაში ვიმყოფებით ბიგ ბენდების განვითარების, სვინგის ეპოქა არის, ისედაც ძალიან ბევრს გადაცემის ფორმატისგან გამომდინარე ვერ ვახერხებთ, ამიტომ კარგი იქნება თუ ცოტა ხანი აქ შევჩერდებით. ცოტა ხანი შევჩერდით, ამაზეც უგნებავთ. ამ სამიდან ჩემთვის ყველაზე მისაღები მაინც Duke Ellington-ის მუსიკა და მანას გაიარა რამდენიმე ეტაპი თავისი განვითარების გზაზე. ამ შემთხვევაში big band-ის და swing-ის ეპოქას თუ აღვნიშნოთ, მაინც ყველაზე მრავალფერი, ყველაზე საინტერესო, ყველაზე დახვეწილი, ყველაზე მოქნილი მუსიკა, ყველაზე უჩვეულო, რომელიც მართლა სივდებოდა ამ საცეკვაობის და ესეც წმინდა გამოყენებით მომენტს, ეს იყო ელინგტონის მიერ შექმნილი ნაწარმოებები. იგი ხშირად იყენებდა რაღაც ეგზოტიკურ მომენტებს, აჯაზებდა, შეჰყავდა ჯაზის იდიომში ის იდიომი, რომელიც აზიიდან მოდიოდა, ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც ესეთ რაღაცებს აკეთებდა, შესანიშნავი სოლისტები შეყარა, თვითონაც იყო ამერიკის ერთ-ერთი უმთავრესი კომპოზიტორი ჯაზის ეპოქაში, ყოველ შემთხვევაში უმთავრესი კომპოზიტორი, უამრავი კომპოზიცია აქვს დაწერილი, რომელიც დღესაც სრულდება.
და ამავე დროს ესე იგი ეს უკვე შემდგომ ეტაპზე თავისი big band-ით იგი ქმნიდა პრინციპში კლასიკური მუსიკის სიმფონიების ანალოგიურ რაღაც. ის იყო სიმფონისტი ჯაზში. აშკარა სიმფონისტად ჩამოყალიბდა ჯაზში, რომელიც ძალიან რთულ სტრუქტურას მიიღო უკვე თავისი big band-ის მეშვეობით. ძირითადად big band-ის ფორმატში მუშაობდა, ბოლომდე მოიხსენება ტელინგტონი კი ტრიოს კონდა და მცირე ანსამბლების, მაგრამ ეს ისე იყო ასე თქვა შესვენებების თვალსაზრისით, მაგრამ აბრუ ჯამში ის იყო ნამდვილი ორკესტრირების დიდოსტატი, არანჟირების დიდოსტატიც იყო, კომპოზიტორიც იყო შესანიშნავი. კარგი, ბენი გუდმანი და კაუნტ ბეისი. ბენი გუდმანი და კაუნტ ბეისი. ბენი გუდმანის დაკრუში საკმაოდ ბევრია სასაკვეობის ელემენტი, საკმაოდ ცოცხალი, ძალიან კარგი, თუმცა შემდგომში ისიც საკმაოდ საინტერესო მუსიკალურ სტრუქტურებს ქმნის. კაუნტ ბეისისთანაც აი ეს ბლუზური ელემენტები, ჯაზური ბლუზური ელემენტები და რიფები უკვე ჩამოყალიბებული როგორც გამახსენდა და ძალიან კარგი სოლისტები. ერთ რაღაცას დავამატებდი, რომ და ერთი ძალიან უცნაური რა, ბენი გუდმენი საწყისში, დასაწყისში ძალიან არაპოპულარული იყო შეერთებულ შტატებში. ძალიან არაპოპულარული. მისი ორკესტრი უფრო არ უყვარდათ, ის უფრო არ უყვარდათ და მისი აი ერთი ღამის განმავლობაში, რასაც ქვია, მისი ეუცებედად აფეთქება მოხდა დასავლეთ სანაპიროზე უკვე, კერძოდ კი ლოს-ანჯელესში და ცნობილ, რა თქმა უნდა, საცეკვაო დარბაზში, პალომარში. ვის შედეგათაც შედეგათაც ბენი გუდმენი მართლაც რო უკვე სვინგის მეფედი იქცა რა, ძალიან უცნაური არის. Thank you.
საერთაშორის ჯორჯ საიმონი, რომელიც ჟურნალ მეტრონომის რედაქტორი იყო 20 წლებში, აი მაგ დიუკ ელექტოთან მიმართებაში ამას ერთ-ერთ მნიშვნელოვან რაღაცას, რომ მისი ორკესტრის უდიდესი უპირატესობა, როგორც თვითონ თვლის და გარდაიცვალა ეს 2000 წელს, მე მგონი 93 წელსაც იყო ის, რომ დიუკ ელექტონს ჰქონდა უნიკალური ინტერაქცია თავის საიდმენებთან. რაც სხვაგან თუ ეს იყო უფრო ბენდ ლიდერი ძალიან მნიშვნელოვანი არის ბიგ ბენჩი და ეს საკმაოდ ხისტი პერსონაჟი უნდა ყოფილიყო რა ხლა ამუშავებთ მით უმეტეს ეს ხო ახალად ფეხა ეს ფაქტორად ბიგ ბენდი ეს იყო ალტერნატივა პირველი ალტერნატივა სიმფონიური ორკესტრის რათა ბუზიცერი ხდება დიდი ორკესტრის შესაბამისად ცოტა სხვანაირი მოთხოვნილებები არის მუსიკოს სხვანაირი სიმკვეთრე საჭიროა დიუკ ელექტონის პლუს იყოს თუ სწორედ ის რომ ის ხშირად კონცერტების დროს თავის ინსპირაციას იღებდა საიდბერებისგან, რომელსაც თავისუფლებას აძლევდა. რაღაცნაირად ერთ-ერთმანეთს ამდიდრებდნენ. თუმცა რა იშვიათობა იყო, აი თეთრკანიანების, რა თქმა უნდა, თეთრკანიანების ბედლი. რო ავიღოთ, რო შევადაროთ მაგალითად აი ეს მარცვლობიტი სტილი ელექტრონისა და ბენი გუდმენისა, ხო? ბენი გუდმენსზე ამბობდნენ, რომ მას აქვს აი სნობილი სხივი, რომელსაც თვალებიდან უშვებს, the ray ინგლისურად. რომელიც აზრწუნებდა მუსიკოსებს და ისინი აბსოლუტურად აბსოლუტურად ყველაფერს რასაც მათგან ბენი გუდმენი ეთხოვდა. იყო სრული ასე ვთქვათ პრუსიული სიტუაცია, მე ვიტყოდი ბენი გუდმენის ორკესტრში. ელინგტონთან უფრო შევადარებდი ფეოლა როგორ მუშაობდა ბრაზილიის ნაკრებთან და ელინგტონში ერთი ყავდა ორკესტრში ყველა იყო ვარსკვლავი თავის პოზიციაზე. ყავდა ყველა ვარსკვლავი. რომელიც შემდეგ ცალკე სოლისტებად გავიდნენ, რა თქმა უნდა ბრუნდებოდნენ ორკესტრში ისევ, მაგრამ ერთნაირად ელექტრონი სათიცაოდ მათთან ერთად ახერხებდა მუშაობას, რაღაცნაირად წააქეზებდა, რომ აი დღეს იმან ცოტა უკეთ დაუკრადა შენ დღეს რას იზავ და ასე შემდეგ და ძალიან დიალოგურ მდგომარეობაში იყო სათიცაოდ თავის ბენდის წევრებთან. ორი რაღაც ესეთი მნიშვნელოვანი რაღაც ესეთი საგრძნი შეიქმნა იმ პერიოდში, ეს არის საცეკვაო კულტურა თანამედროვე ბოლრუმები ერქვა სადაც უთესოდ გამოდიოდნენ ხო აი ეს თანამედროვე მაკეტები მე როცა ჩავიჯი ხა როგორ იყო ეს როგორც მუშაობს თანამედროვე დანსინგ კლუბები რომელსაც კლუბები ქვია ხო ფაქტიურად საფუძველს იღებს სწორედ აქიდან ანუ უფრო მეტიც ერთი საინტერესო კოლევარის რომელიც იკვლევს თანამედროვე ელექტრონულ საკლუბოს ეს თქვა ესეთი რაღაცა რომ დღევანდელმა აუდიტორიამ რომელიც მიდის ელექტრონულ კლუბებში მათაც არეთია ის რეს გამოდის ისინი ტრიალებენ ეს არის მოძრაობენ კლუბებში ეს არის აი სწორედ ის სვინგის უნარი რომელიც მაშინ ჩაიბადა ანუ ფაქტიურად ხო ტრანსფორმირდება უკვე სხვა კონტექსში და მეორე მომენტი ალბათ რომელიც უფრო მნიშვნელოვანია ჩემის აზრით ეს არის ის რომ ის რასაც ქვია ამერიკული პოპულარული მუსიკა რომელიც მის 50-იან წლებიდან როდესაც ზარმაზარი აქცენტი კეთდება არა მარტო კომპოზიტორის ნამუშევარზე არამედ არანჟირების თვითონ ნამუშევარზე ამ ორკესტრირებაზე შემდგომში ჩაწერის ტექნიკასთან განვითარებით უკვე საუნდზე და პროდიუსერის ფუნქციაზე აი ესეც საფუძველს იღებს ფაქტიურად აი ამ პერიოდიდან და შემთხვევითი არ არის რომ აი საუკეთესო ნიმუშებს როცა უსმენ აი სასიმღერო ნიმუშებს ხო ვოკალისტებზე ჩვენ არაფერი არ გულაპარაკია სადაც საკმაოდ დიდი როლი ენიჭებოდა სვინგში თუნდაც იმით როცა ფრონტმენი არის სცენაზე ეს კომერციულადაც გულგებიანია და უფრო რაღაც რო ადვილად მისაღები ხდება ეს მუსიკალური იდეები რომელიც ბიგ ბენს აქვს ხო და აი ამ კონტექსში საოცრად ესე როგორც ფრეშ როარს ეს ჟღერს აი საოცრად იმუშები რომელსაც თითქოს ეს ჟღერადობის თვალსაზრისით რაღაც კი შეხო ანაქრონიზმი მაგრამ აი ეს ჰარმონიის თვალსაზრისით მელოდია მისამღერის თვალსაზრისით არანჟირების თვალსაზრისით ის თითქოს ძალიან არც ჩამორჩება იმას რაც შემდგომში მივიღეთ ჩვენ Thank you.
იმიტომ გარდა საცეკვა ფუნქციისა big band-ები მაინც ცდილობდნენ კონცენტრირება მოეხდინათ სულფასოვან მუსიკაზე და ისინი მართავდნენ შეჯიბრებებს. კი. სადაც ცეკვის დრო არ არის არ ქონდა აბსოლუტურად ის იყო შეჯიბრი ორკესტრებს შორის. ძირითადად თეთრკანიანი შავგანიანი ორკესტრები ეძებდნენ. რაც თავისი ამონების საკეთებია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია მუსიკის განვითარებაში. შეჯიბრის გარეშე ჯაზი არ განვითარდებოდა ყველა დონეზე არსებობდა ეს ჩამჭრელი შეჯიბრები სოლისტების დონეზეც გინდა და big band-ის დონე დამთავრებული იყო. შემსეშენის დროს ჩამჭრელი. არა, მაინც ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია ისა რომ big band-ების მეშვეობით უცებ და ჯაზში გაღწდა ესეთი აკუსტიკური სივრცე, რომელიც რომელსაც უცნაურად თითქმის ლამის ამოუწურავ პოტენცია გააჩნდა თუნდაც იმიტომ რომ ინსტრუმენტების რაოდენობა ყველაფერსო თავი გავნებოთ იძლეოდა ამის საშუალებას რომ არაფერი არ თქვათ უკვე ვირტუოზებზე რო არაფერი არ თქვათ უკვე იმ იდეებზე რაც გააჩნდა თვითონ კომპოზიტორებს არანჟირების ავტორებს ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მithumetes უცნაურია ჩემთვის ის ფაქტი თუ რა ჩქარა მოხდა ამ 10 წლიანი აი ესეთი დიდი აფეთქების შემდეგ ამ big band-ების ერის ჩასვენებას და დასაწყის საუბარში მე ვახსენე ესეთი რამ რომ ჩემთვის ეს მაინც პირობითი ცნება არის მეთქი იმიტომ რომ საბოლოო ჯამში შემეძლია თქვა რომ big band-ების ფორმატის მეშვეობით მუსიკის კვლევა არათუ არ შეწყვეტილა არამედ თითქმის ყველა დიდი სახელი, ვინც ახლა პირზე მოგადგება, ენაზე მოგადგება, თითქმის ყველა მცადა ამ ფორმატის მორგება, უფრო სწორედ ამ ფორმატის მეშვეობით მუსიკის ახლებურად გაჟღერება, ან რაღაცა სხვა მიმართულების მიცემა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამ, რომ მაგალითად ტენორ საქსაფონის როლი big band-ების ეპოქაში. ტენორ საქსაფონი სრულიად არ გახდათ ის ინსტრუმენტი, რომელიც ეხლა დღესდღეობით არის ჩვენთვის ცნობილი. საწყის ეტაპზე ჯაზისო საქსაფონი იყო. კორნეტი ჩაანაცვლა და კორნეტი რომელიც აი სამი ინსტრუმენტი იყო. ხოლო და მხოლოდ. და ამიტომაც კოლმენ ჰოგენსის ხსენება ამ შემთხვევაში მე სრულიად მართებულად მიმაჩნია, ვინაიდან სწორედ აგრეთვე ეს ის მუსიკოსი იყო, რომელმაც შეიძლება ითქვას, რომ სრულიად მარტომ აი ესე რაღაცნაირად დუბიძგა ამ ინსტრუმენტს ამ ფორმატისთვის, რომელიც თავის მხრივ, რა თქმა უნდა, მზად იყო, ვინაიდან ისევ და ისევ ჩვენ იდეოფონური ინსტრუმენტებზე ვსაუბრობთ, მაგრამ უკვე სრულიად სხვა ჟღერადობა მისცა მთლიანად ამ იდიომს. ეთყობა big band-ის სპეციფიკამსაც შეუწყო ხელი მაგის განვითარებას, მაგ პროცესისაც, რომელიც წამოიწყო კოლმენ ჰოგინსმა, თუმცა მაინც დაობენ მინიყო პირველი საქსოფონისტი ჯაზის ისტორიაში, იმიტომ რომ სიდნი ბეშეტს იწყებს საქსოფონზე დაკვრას, რომელიც ეს არის სოპრანო საქსოფონი, რომელიც გავსლამეთ. დაახლოებით ერთ დროს იწყებენ ესენი საქსოფონის ათვისებას, 20-იანი წლების პირველ ნახევარში, შუა პერიოდიდან კოლმენ ჰოგინსი უკვე, მაგრამ აი იდეალურად მოაჭდა ვინაიდან თვითონ საქსოფონები შევიდა big band-ის ერთ-ერთ მთავარ სტრუქტურაში და ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი დაიკავა საქსოფონებმა, ეს უკვე ფლეჩერ ჰენდერსონის და რედმანის ასე ვთქვათ ამ ექსპერიმენტს თუ გადავხედავთ. რა თქმა უნდა უკვე სოლირების ეტაპზეც ტენორ საქსოფონი ერთ-ერთი ზამყვანი გახდა. თან არ დაგვაწყეს ერთი მომენტი, რომ ფაქტიურად ეს ინსტრუმენტების აი გამოშიგნა და ახლის დამატებები, ანუ აქცენტირებების შეცვლა ინსტრუმენტებზე, თორსა დამოკიდებულია, რომ ეს ძალიან საინტერესოა, რომ ფაქტიურად ესეთი შტაბი რჩება 10-იან წლებში, აი რომელ სასულ ინსტრუმენტს რა რესურსი ჰქონდა, ჯერ არავინ არ იცოდა. ეს ყველაფერი ამ დიდი ადამიანები, რომელიც მოდენ ამ მუსიკაში, სწორედ ამათმის ეს სიღრმე და აღმოჩნდა, რომ მაგალითად იგივე საქსაფონი გაცილებით უფრო ტონალურად იქნება ეს იმპროვიზაციის თვალსაზრისით საუნდ ხასიათი, ანუ რაღაც ხასიათი მაქვს რომელიღაც ბგერას, ხო? აი უფრო სიღრმის სწავლებ უფრო დიდი რესურსის მქონე ვიდრე მაგალითად კორნეტი. და შენი სიტყვები კიდევ ერთხელ და ჩვენი საუბარი მეტყველებს იმაზე, რომ big band-ების ოქროს ხანის ჩასვენება სრულიად არ იყო არანაირ კავშირში არ იყო საბოლოო ჯამში იმ რესურსების ამოწურვასთან, რაც შესაძლებელია ამ ფორმატის ორკესტრებს ქონოდა. არამედ როგორც მათი ჩასახვა, ისევე მათი ამ ოქროს ხანის ჩასვენება იყო მიბმული ისტორიულ კონტექსტთან და სოციალურ მომენტთან. რა თქმა უნდა, სოციალურ მომენტ და კომერციულ მომენტთან. და ძვირი ჯდებოდა big band-ის შენახვა უფრო ვიდრე ჩვენ ახლა საუბრობთ უკვე მეორე მსოფლიო ომის შემდგომ პერიოდზე. ანუ ეს ის პერიოდია, როდესაც ჯაზი გადადის თავისი განვითარების ახალ ეტაპზე და რადიკალურად ახალ ეტაპზე, ფაქტობრივად რევოლუცია ხდება ჯაზში.
ალიდება ბიბოპი, რომელიც აღარც სეკვაზეა ორიენტირებული, აღარც გართობაზე, პირიქით ურთულეს მუსიკალურ სტრუქტურებზეა ორიენტირებული, ძალიან რადიკალურად მოდერნულია, ძალიან რთულ იმპროვიზაციულ სისტემებს გულისხმობს, იზიარებს ევროპული მოდერნიზმის მუსიკალურ იდეებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რომელიც ფოტოშორის ბიგ ბენდებშიც იყო, სწორედ ეს იდეები იქ მოისინჯა. აი, გარი საინტერესო, რომ ხო, ელექტრონთან მათ შორის. მაგრამ საინტერესო ისაა, რომ ბიგ ბენდი სწორედ ბიბოპის ეპოქაშიც აგრძელებს თავის როლს არსებობს. ისეთი, რა თქმა უნდა, დონის აღარ არის. თვითონ ბიბოპის წარმომადგენლებიც აყალიბებენ ბიგ ბენდებს, მაგალითად, დიზი გილესპი, რომელიც ერთ-ერთი შემქმნელია ბიბოპის, აკეთებს თავის ბიგ ბენდს, სადაც უკვე რაღაც ეგრევე ახალი რაღაცები ჩდება. ბიბოპი, აი რთული ბიბოპი გაჟღერებული ბიგ ბენდის მასშტაბში რა ძალიან რთულია მართლა ერთი სული წარმოიდგინო ეს ერთი სული და მეორე სული ეს არის უკვე არა უშუალოდ ამერიკული მუსიკის არამედ აი ლათინური მუსიკის ელემენტების შემოტანა ჯაზში რაც უკავშირდება რა თქმა უნდა მაგრამ მასობრივად სწორედ მაშინ დაიწყო და სწორედ ბიგ ბენდში იწერება კომპოზიცია ხა მოდი ასეთ რამეზე ვილაპარაკოთ რომ ფაქტიურად კი პოზიციები დათმო მაგრამ ბიგ ბენდებმა გააგრძელა მუშაობა რამოდენიმე მიმართულებით და ამაზე იქნება კარგი რაც ჩვენთვის საინტერესოა ზოგადად მიმართულებით და პირველი ეს იყო რომ ბიგ ბენდები გახდა აკომპანიატორები აი ამ კრონერების იგივე ფრენკ სინატრა იგივე დინ მარტინი იგივე პერიკომო აი თელი ეს ჰოლივუდური პროდუქცია სხვადასხვა ჩანაწერებში ნახო რომ ლორენ ბეკოლი მღერის ბიგ ბენთან ერთად ანუ აი ეს გადაინაცვლა უკვე ცოტა სუსხვა იპოსტაში ანუ ფათორ ბიგ ბენდები მეორე გადარჩა ასე მაგრამ მეორეს კი შენ უკვე ახსენე დიზი გილესპის შექმნილებენ ანუ იყვნენ სხვადასხვის სულაც არ მიკვირს რომ ეს ცადა დიზი გილესპი იმიტომ რომ იმუშაო დიდორკესთან დაკეთო რთული მუსიკას ძალიან სერიოზული გამოწვევა მუსიკოსისთვის და ამას ვერ გაურბის დიდხანს არ გაგზელებულა დიდხანს არ გაგზელებულა და აი ეს არის ძალიან საინტერესო ანუ ფაქტიურად ბიგ ბენდი იგივე ჯუკ ელექტონის ხელშიც კი ბიგ ბენდი 50-იან წლებში და მოგვიანებით ხდება რაღაც ექსპერიმენტული მუსიკის შესაქმნელი იარაღი. და აი ის ერთ-ერთი ორი მნიშვნელოვანი ექსპერიმენტული მიმართულება, რომელიც ჯაში ბიბოპის პარალელურადვე წარმოიშვა უკვე და 50-იან წლებშიც, მაგრამ მას არ ქონდია გაგრძელება ისე როგორც დიზი გილესპის, ეს არის ალბათ პროგრესივი, რომელსაც ეძახიან და საინტერესო იქნება ამაზე ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ პროგრესი უშუალოდ არის გაიგივებული სწორედ big band-ი შესრულებით შესრულებული მუსიკას ეძახიან პროგრესის და აი რანიუსები სათავე საკმაოდ ესეთი თეთრი ლაქა არის ჩემი აზრით ეს პროგრესივი მე არ მიტყვი რომ მხოლოდ მხოლოდ big band-თან შეიძლება იყოს ასოცირებული ზო პროგრესივის დაკვრას იწყებს თქვა ლენი ტრისტანო სოლო ფორმატში ფორტეპიანოს სოლო ფორმატში უკვე 40-იან წლების ბოლოს იგი რაღაც ესეთ ექსპერიმენტებს აკეთებს მარსტრომ ესეთი კომპოზიცია რაღაც სადაც მონიშნულია უკვე ჯაზ ავანგარდის ელემენტები პროგრესივი უკვე ვლინდება კულ ჯაზის ეპოქაში, რა თქმა უნდა.
სადაც რომელიც ასევე დიდი ორკესტრია დიდი ორკესტრია რა თქმა უნდა სადაც ჩვენ სვინგთან არ ვაიგივებთ ახლა დიდი ორკესტრი ბიგ ბენდი დიდი ორკესტრად ითარგმნება და აი ამ კონტექსში შეგვიძლია ვილა არა ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს გამიჯნვა ვინა მაგრამ პროგრესივი და ბიგ ბენდი ერთმანეთს ხვდებიან ისევ სადღაც 60-იანი წლების დასაწყისიდან როდესაც 60-იან წლებში სადაც ყალიბდება ესეთი ბიგ ბენდები რომლებიც არ არიან ფოკუსირებულნი, არ კონცენტრირებული არც სვინგზე და არც ბლუზურ ელემენტზე, მე მინდა ახსენო დონ ელისის შესანიშნავი ბიგ ბენდი, რომელიც საკმაოდ პროგრესულ მუსიკას იწყებს, ურთულეს რიტმულ სქემებზე აწყობილ კომპოზიციებს, თვითონ დონ ელისის შესანიშნავი მუსიკოსი იყო ტრამპეტისტი და არანჟირების ოსტატი, რომელსაც ახალგაზრდა ჯერი დოლფის სკოლაც გაიარა, ცირეხანს მის გვერდით უკრავდა. აი ეს ორკესტრი რომ აღარაფერი თქვა უკვე ისეთ პროგრესივ ორკესტრებზე როგორიც არის სანრას ორკესტრა მე წმინდა ავანგარდია სხვათა შორის ეს უფრო ავანგარდო მიმართულება არა ბენდი არა ბიგ ბენდია არ დაგვაუწყეს რო უკვე სტენ კენტონი აკეთებს იმას რომ სტანდარტად იღებს თავის ბენდისთვის არა რაღაც ბლუზურ ნამუშევარს არამედ იღებს რაველის ნაწარმოებებს და შემდგომში ვაგნერით ყოფილი კაცებს თელისუიტა ვაგნერი რომელიც გაკეთებული აქვს ბიგ ბენდთან ეხლა აი ის რაც ჩვენ ეხლა ვილაპარაკეთ რომ ანუ მე კი არ გავაიგივე ეს პროგრესივი ბიგ ბენდთან უბრალოდ ბიგ ბენდის კრეატიულად გადარჩენის ერთ-ერთი თავი რაღაც თავი ნიშნული იყო სწორედ ის თუ ისინი წავდნენ ექსპერიმენტების გზით. მე მგონი ეს ყველას გადარჩენის ერთ-ერთი თავი. რაღაც მომენტში, მაგრამ ბიგ ბენდი უკვე 50-იან წლებში ხა საკონსტრუმული ფაქტია, რომ ბიგ ბენდი როგორც არქაულ მუსიკათ ეს ჯანრი იყო და თუ იქ რაღაც არ შევიდოდა ახალი რაღაც ნიუანსები. Thank you.
ძალიან ბევრისთვის მე განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობას გულისხმობ, მაინც ბიგ ბენდების საუნდი მუძველებული საუნდია. მე არ ვეთანხმები მათ ამაში, ვინაიდან მე ეჭვი მაქვს რომ მათ კარგად არ გადაულია თვალყური ამ მუსიკისადმი, ვინაიდან იგივე ჯუკ ელინგტონი იმდენად თანამედროვე ჟღერს ძალიან ისეთ კონკრეტულ მომენტებში, რომ მეტი რო არ შეიძლება. აგრეთვე 60-იან წლების განსაკუთრებით. აგრეთვე მნიშვნელოვანი ერთი რამის აღნიშვნაც, რომ ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია ბიგ ბენდების ფენომენში არის ის, რომ ის საკმაოდ მოქნილი მუსიკალური იდიომი არის. საერთოდ როგორც ბიგ ბენდი, როგორც ორკესტრი. ის განწირული იყო იმისთვის, რომ მერე უკვე რაღაცა დაეწყო უკვე ექსპერიმენტები, გასულიყო რაღაცა სხვადასხვა მიმართულებებით, შეეცადა რომ სხვადასხვა მუსიკალური ტერიტორიები შემოიყვანა და ამით არის ის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი. და კიდევ ერთი რა, ჩვენ ახლა ამერიკის შეერთებულ შტატებში საუბრობ ძირითადად, მაგრამ ეს პოპულარობა ბიგ ბენდური მდგომარეობას იმდენად დიდი იყო, რომ მინდა ვახსენო, რომ თელ სოფლიოში ასე სოკოები ვიჩნდებოდნენ ბიგ ბენდები. რუსეთში მათ შორის, საფრანგეთში მათ შორის, გერმანიაში, რომლებმაც რა თქმა უნდა ისინი უკვე ამ მუსიკალურ მდგომარეობას, ნუ ყოველას სვინგი ყოველას არ შეუძლია. ეს იმას ნიშნავს, რომ ორკესტრები უკვე მზად იყო სხვა მუსიკალური მდგომარეობის მისაღებად. იგივე შეერთებულ შტატებში ჩვენ რაზეც საუბრობთ ახლა, ხო, იგივე cool jazz-ი უკვე მოგვიანებით, უკვე ეგრეთ წოდებული ბჭალებში ჩასვენების შემდეგ გამოჩენილი მუსიკა, მე ძალიან ხშირად ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია, მაგრამ საინტერესოა ამ ძაფების რაღაცნაირად თვალყურის გადევნება, ვინაიდან როდესაც სანდრაზე საუბრობთ, ეს თითქოს სანდრა თავისი იდეები და თავისი მუსიკალური მდგომარეობით თითქოს კონტექსტიდან ამოვარდნილი გეჩვენება, მაგრამ ნუ ვივიწყებთ იმას, რომ სანდრას მასშტაბებელი ფლეტჩერ ჰენდერსონი იყო. ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაცა საფუძვლები თავისი აი ლექსიკონის, თავისი მუსიკალური ლექსიკონის მან სწორედ აი ამ ჯაზში დაძებნა და აი ეს ტრადიციის, აი ესეთი პყარა დგომა ჯაზში ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია. ამიტომ არის, რომ მე ვარ ვამბობ ხოლმე ამ რაღაცა გარკვეული მდგომარეობის ჩასვენებაზე, რომელიც ინდიკატორი ძირითადად არის პოპულარობა და არავითარ შემთხვევაში მუსიკალური მდგომარეობა. ტელევიზია მოკლა, რა თქმა უნდა, ბიგ ბენდების მდგომარეობა. კომერციულმა მდგომარეობამ საერთოდ კონტექსტმა, ნუ დავივიწყეთ, რომ ომის შემდგომ გასართობ ინდუსტრიაზე ტაქსა აიწია 30%-ით, რაც ნიშნავს იმას, რომ დიდი ბენდების შენახვა თითქმის შეუძლებელი იყო და ეს არ იყო მიზეზი იმისა, რომ იდეების ნაკლეობა იყო. და პირიქით, ბიგ ბენდი დღესაც ზუსტად ისეთივე აქტუალური ელემენტი არის და აქტუალური ერთეულია. ნუ დავიწყებთ იმასაც, თუ შეიძლება, რომ იგორ სტრავინსკი დაინტერესდა ამ ფენომენით და იგორ სტრავინსკი სწორედ ბიგ ბენდების ოქროს ხანაში დაინტერესდა იმ მუსიკით, რასაც ჩვენ ჯაზს ვეწახით. ეს ელემენტი რო პროგრესივი დაუშვა სვინგის მომენტს არივიწყებს. ეს სულად ბუნებრივია ხელოვნების განვითარებისთვის საერთოდ. წინა ეტაპის დეკონსტრუქცია და პაროდირება თუ არ ხდება ახალ ეტაპზე,
ხელოვნება არ ვითარდება ამ შემთხვევაში, თორე დარწმუნებული ვარ, რომ შესანიშნავად გზნობს, გზნობდა, მე მგონი ცოცხალი აღარა, სანრა, კლასიკური სვინგი, 80-ში გადაიცვალა. სვინგური ბიგ ბენდის სტრუქტურას, მაგრამ მას ჭირდებოდა ეს იმისთვის, რომ დაენგრია იგი, როგორც პიკასოს ჭირდებოდა დაუშვათ კლასიკური ხედვა ფერწერაში, იმისთვის, რომ დაენგრია იგი. და თან არის არ უნდა დაგვეწყდე ეს მომენტი, რომ ახლა 40-იან წლების დასაწყის, 50-იან წლების დასაწყის უკვე მოხდა ხმისჩამწერ ინდუსტრიის არანახულად განვითარებას და აი აქ უკვე მოდი ესე ვთქვა, ბიგ ბენდების მუსიკა, იგივე სვინგი, ეს არის ლაივ მუსიკა, ცოცხალი მუსიკა და ამას ახლა ვინც მოესწრო მე პოკასტ, ახლა ბევრი ადამიანს აქვს დაწერილი, რომ ფაქტურად შეუძლებელია ჩანაწერით შეისისხოთ, რომ მთელი ეს რაღაც ამ აკუსტიკური ნაკადის ეფექტი, როდესაც იმას ლაივში ცოცხლად უყურებთ, ლაივში უსმენთ. სვინგური ეტაპი. ერთია რომ კიდე რადიოში უსმენს პირდაპირ და მეორე რომ სტუდიაში ჩაწერა, საკმაოდ რთულ პრობლემებთან იყო დაკავშირებული, ძვირდებოდა ეს ყველაფერი. შემთხვევით, მაგრამ არის კიდე მეორე მომენტი, რომ ახსენე შენ, რომ აი ის დიდი ორკესტრები, მოდი ხა დიდი ორკესტრები დაარგავდით, რომ ვიგმენტ რომელსაც თან ასოციაცია მეძლება. ანუ აი ეს დიდი ორკესტრები, რომელიც ექსპერიმენტატორობდნენ. მეორეს რო იჭრდილებოდნენ იმით, რომ აი ეს კლასიკური სვინგის ეპოქის ბიგმენტები კიდე აგრძელებდნენ მოქმედებას და იყო უამრავი ადამიანი ნოსტალგიით შეპყრობილი. ეხლა ძალიან კარგად იდეთ, ჩემზე უკეთეს თუ რამხელა ბრძოლა იყო ეს ესთეტიკური, როდესაც შეიცვალა მუსიკა ბიბოპის შემდეგ, თუ ეს სწორი გზა იყო თუ არ იყო სწორი. ეხლა პოლიტიკურ ბრძოლაში გადაიჭრა. კი, მე ეხლა ვახსენებ ხოლმე შენ პანასიას, რომელიც ყლება, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ ეს არის გამყიდველური პოლიტიკა, რომლებიც უკვე ეკეკრუცებიან თეთრ ინტელექტუალებს, რომელსაც არანაირი კავშირი აღარ აქვს აი ფესებთან და აი მენტალობასთან. ანუ ეს ესეთი მარტივი ამბავი იყო შესაძლოა და ძალიან ბევრი დარჩა აი იმაზე, რომ აი უნდა შერჩენილიყო აი ის იდიომი, რა რადიოშიც იყო და შესაძლებამისად აი ეს მაინც სტანდარტულად მოღვაწე ბიგ ბენდები, დიდი ორკესტრები 40-60-იან წლებში კომერციული თვალსაზრისით ჩაგრავენ აი ამ ექსპერიმენტული გზით წამავალ ბიგ ბენდებს, რომლებიც ძალიან უცნაურ აჯღერს ახლა მართალი რო გითხრათ, ფაქტურად თითქოს არაფერი შეცვლი არ არის, მაგრამ ეს ინტენსივობა, რომელიც სწორედ იმ 60-იან წლებში ახლა ამის საშუალება არის, საბედნიეროდ აი ბიგ ბენდები სწორედ კარგად არის შემონახული ვიდეო არქივების სახითაც, ხო? ხელს ვერ მოკიდებ თუ რა არის შეცვლი, მაგრამ ხვდები რომ ყველაფერი შეცვლი, განწყობა, სულისკვეთება არის შეცვლი და ის რომ ბიგ ბენდების ეს არქაულია და ეს უკვე რა ესე არ იქნება, თუნდაც იმიტომ რომ არ დაგვატყოს ერთი რამ, რომ არ არსებობს არათუ ჯაზის შემსრულებელი ნებისმიერი პოპ რიგითი აი პაპსას მომღერალიც კი ეს ტოლვა აქვს რომ შეასრულოს დიდ ორკესტრთან რაღაც ნამუშევარ. არ დაგვატყოს ხა იგივე რობი ვილიამსი, რომელიც ადგდა ბიგ ბენდი აიყო ცუდათ იმღერა პირდაპირ შემეძლია თქვა და არ მომეწონა, მაგრამ ფაქტურად ეს ცდელობა რომ შენ, იმიტომ რომ შენ იჯდები როგორც მუსიკოსი, იჯდები როგორც ვოკალისტი, იჯდები როგორც დირიჟორი, იჯდები როგორც არანჟირების ოსტატი, იმიტომ რომ ერთი არანჟირება 4 კაცში და მეორე არანჟირება დიდ ორკესტრთან დიაპაზონი გეზდა მუსიკალური. აი ეს არის ჩვენ შევხვდით იმაზე, რომ დიდი ორკესტრების კონტექსტი დღესაც რჩება აი ეს რაღაც ერთგვარ ექსპერიმენტულ სივრცეს, სადაც მუსიკოსებს შეუძლიათ ახალი იდეების განხორციელება. მე ევროპა ვახსენე და მე დღეს ამ ხრივ ევროპა ბევრად უფრო მნიშვნელოვნად გამაჩნია ვიდრე ამერიკის შეერთებული შტატების, თუმცა იქაც რამოდენიმე დიდი ბიგ ბენდი არსებობს. მე მარია შნაიდერის ბიგ ბენდს პირველ რიგში დავასახელებდი, რომელიც სრულიად ახალ ამ პერიოდში კარლა ბლეისტუნდაც, არა კარლა ბლეიც, მე ამიტომაც გაურბივარ გვარებს, იმიტომ რომ ჩვენ დღეს ყველას ვერ მოვიცავ, ელემენტარულად ვერ მოვიცავ, მაგრამ ნუ დავივიწყებთ, რომ რახან ევროპაზე ვსაუბრობთ, ამ იდიომის განვითარება, ამ კონტექსტის გაფართოება, გაშლა ევროპაში უკვე, ევროპა უკვე სხვა სახის მუსიკით დახვდა და ევროპამ როგორც კი გადაიარა ეს პირველი ტალღა ახტოვანების, ამ სვინგით ახტოვანების, ამ მუსიკით ახტოვანების, ევროპამ უკვე რაღაცა ახალი შესთავაზა ამ მუსიკას, ახალი დაახვედრა. თუმცა ეს ახალი იდიომი ევროპული მაინც ამერიკიდან ჩამოსული მუსიკოსების მიერაა შექმნილი როგორც ევროპაში. შესაძლებელია, მაგრამ მე უფრო დღევანდელ სცენას გულისხმობ. არ მეგულისხმობ აი იმ პერიოდს, როდესაც ხდებოდა ჯაზის გამოტანა. ძალიან კარგი. ეს ახლა შენ ახსენე და თითქოს ესპანეთის ომის შემდეგ ანუ ევროპიდან დარჩენილი ინსტრუმენტები თითქოს უკან ბრუნდება, სხვა და დიდი ორკესტრების სახით. და მე ერთი რაღაცა მე დავთქვა, რაც არ შეიძლება რო არ თქვა, აი სწორედ იმ აქტუალურობასთან მემართებაში ბიგ ბენდებს არ დაგვაუწყეს, რომ უკვე ჯაზის მიღმა არსებული მუსიკოსები ძალიან ბევრი თანამშრომლობს ბიგ ბენდთან. მე ხლა არ ვამბობ აშკარად გამოხატულეს კომერციულ რაღაც პროექტს, როგორც რობი ვილიამსმა გაკეთა, მაგრამ
რამოდენიმე მაგ საკმაოდ წარმატებული სხვადასხვა რომლებიც ერთი შეხედვით საერთოდ არ ეკუთვნებიან არაბიკმეც არამედ არ ჯაზს დღესაც კი აი 21 საუკუნეში არის ძალიან ბევრი ესეთი არტისტი ერთ-ერთ მათგანს დავასახელებ ეს იმიტომ ვასახელებ რომ ეს არის ძალიან ცნობილი სახელი იმ გარკვეულ წრეებში არის ზედ მეტი ჰაიბერტი რომელიც არის კომპოზიტორი წელს ელექტრონულ კომპოზიციებს ოღონდ თან პოპ მუსიკოსი ოღონდ არა საცეკვაოს და ისეთ სრულად მოულოდნელად ისე რომ თავს არ ანებებს ამ თავის ელექტრონულ მოწყობილებს აკავს საუკეთესო ბიგ ბენდ აკომპლექტებს ბრიტანეთში აი ბრიტანელი საუკეთესო მუსიკოსებისგან მოკავს დირიჟორი აკავს ამ ბიგ ბენდს მოიყვანა ჩიკაგოდან ვოკალისტი შავკანე რომელიც ძალიან წააგავს სწორედ ამ სვინგის დროდან დივებს აი აკეთებს რაღაც ესეთ აკუსტიკური კოლაბორაცია სინთეს რომელიც არის წმინდანის ექსპერიმენტული და აი რაც მე პირადად მომწონს ესეთ მიდგომაში რომ ექსპერიმენტი არ არის აუცილებელი ყოველთვის და დავსრულდეს ძალიან წარმატებით მაგრამ თუ ის რაღაც 10 წელიწადში 1 2 3 უკვე წარმატებული ეს უკვე გამართლებულია ამბობდეს არსებობა განცდილი ხო მე უკვე აღარ ვამბობ აი ავანგარდისტი ისეთ რაღაც ადეგავ კომპოზიტორებზე მაგალითად კლინტ რუილიან ჯეი სტივენი რომელიც არის წმინდა წლის ანდერგრაუნდული მუსიკოსი რომელმაც ასევე ბიგ ბენდის პროექტიც აქვს რომელიც პერიოდ მაქსიმუმ ნიშნავს და ეს მიუთითებს იმას რომ ანუ როდესაც ჯაზის იდიომიდან გასული ადამიანი უკვე ისტრაფუს ამისკენ ეს მიუთითებს იმას რომ არათუ ბიგ ბენდი შეგვიძლია ჩვენ ჩავთოროთ რომ ისი ფუნქცია ამოწურულია საბოლოოდ პირიქით რესურსი აქვს თუ არა ბიგ ბენდს თუ აი ეს რაღაც კიდე აკუსტიკური მნიშვნელობა რომელსაც შეიძლება კიდე გაიშალოს ეს ჩემი აზრით ანუ მოსაზრება ბიგ ბენდის გარდაცვლების შესახებ მე გაზვიადებულა გემაჩნია მარტინს რომ დავესეს დავეშვათ როგორც შეამჩნიეთ მე არ მიხსენებია გადაცემის მეორე ნაწილი ვინაიდან დღეს ჩვენ არ გვექნება მეორე ნაწილი ამეთ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ გადაცემის განმავლობაში ამ საათნახევრიანი ფორმატის გადაცემაში მიმო გვეფანტა ეს პატარა ვიდეო ფუტაჟები იმიტომ რომ პირველ რიგში რომ ჩავთვალეთ რომ სწორედ აი ამ პატარა მოკლე ფუტაჟების მეშვეობით უფრო კარგად გავადევნებდი თვალყურს ჩვენი საუბრის პარალელურად იმას თუ როგორ ვითარდებოდა ბიგ ბენდის იდიომი მე მგონი რომ ჩვენ ეს მეტნაკლებად მოახერხეთ მე დიდ ბოდიშს უხდი მათ ვისთვისაც ბიგ ბენდური მდგომარეობა ნოსტალგიურ მდგომარეობასთან ასოცირდება ჩვენ სწორედ ამაზე არ გვინდოდა საუბარი სწორედ ამიტომაც შევჩერდით ესე მცირე ხნით swingis და big band-ების ოქროს ხანაზე ჩვენ ეს ლოგიკურად მიგვაჩნია და მოდი დღეს დავამთავროთ ჩვენი ახალი სეზონის პირველი გადაცემა ბატონი ზურაბ ქარუმიძე ჩვენი გადაცემის სტუმარი ბატონი გია ხადური მე გახლავართ კახათოლორდავა ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის კარგად გრძანდებოდეთ ნახვამდის